იმპირების ზუსტი აღრიცხვის საჭიროებაზე, რომლებსაც კორონავირუსის საფრთხის გამო თვითიზოლაციაში ყოფნის რეკომენდაცია აქვთ, პროფკავშირების გაერთიანების თავმჯდომარე საუბრობს. ირაკლი პეტრიაშვილის განცხადებით, შესაბამისმა სტრუქტურებმა ამ პროცესის გარკვეული მონიტორინგი უნდა განახორციელონ. პეტრიაშვილის თქმით, თვითიზოლაციაში მყოფი პირებისთვის გაცდენილი საათების ანაზღაურებასთან ერთად მეწარმეების პრობლემების გათვალისწინებაც უნდა მოხდეს. Კერძოდ, პეტრიაშვილი განმარტავს, რომ მთავრობამ, დამსაქმებელმა ორგანიზაციებმა და დასაქმებულთა წარმომადგენლებმა შეხვედრები უნდა მოაწყონ ამ საკითხთან დაკავშირებით და რისკები მეტნაკლებად თანაბრად უნდა გადაანაწილონ. ზოგ შეიძლება ჰქონდეს გარკვეულწილად, ესე ვთქვათ, პრობლემა დასაქმებასთან და ხელფასის და აი ამ კუთხით ოჯახის უზრუნველყოფასთან დაკავშირებით და ვერ ითვალისწინებდეს ეს ჩვენ. ამ შემთხვევაში საჭიროა, რომ სახელმწიფომ ზედმიწევნით აი კარგად გაითავისოს ეს პრობლემები სახელმწიფო სტრუქტურებმა და შეუქმნან იმ ადამიანებს, რომლებსაც ჯანდაცვის დაავადებათა და კონტროლის ცენტრი თვითიზოლაციის რეკომენდაციას მისცემს, რომ მათ რეალურად თვითიზოლაცია განახორციელონ და არ ქონდეთ დაუშვათ შემხებლობა სხვა მოქალაქეებთან.